ჩვენი შოუ. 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 საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. ნება მიბოძეთ, დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი წარმოგიდგინოთ, ეს გახლავთ დოდონა ნამორაძე. დოდონა, მოგესალმები, როგორ გიკითხოთ, ჩემო კარგო? კარგად, თავად როგორ ბრძანდებით, მიხარია ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. მადლობა გენაცვალე და შენ სულ ცოტა ხნის წინა ჩამობრძანდი საფრანგეთიდან და მოდი გაგვიზიარე იქაური შთაბეჭდილებები. ლიონში და გრენობლში ვიყავი. ძალიან მომეწონა იქაურობა, ჩემთვის პირველი ვიზიტი იყო საფრანგეთში და მაინც ერთი იუმორისტული მონაკვეთი დამამახსოვრდა და ვინახავდი, რომ თქვენთან მომეყოლა ეს ამბავი. ბრძანეთ. ახალი ჩასული ვარ ჩემოდნებით, ველოდებით ჩექ-ინს სასტუმროში. ბურიტოს მირთვევა გადავწყვიტე და სწრაფი კვებაში რაღაცა უცებ და ვხედავ რომ ავიღეთ ერთი ბურიტო, მეორე ბურიტო ძალიან მშიოდა და ორი ავიღე, მაგრამ ერთი მეყო დამაკმაყოფილა და ის მეორეს აღარ ვჭამე და ვფიქრობ ეხა გადავაგდო და დავინახე უსახლკარო ადამიანი და მე არ მიყვარს საჭმლის ტყუილად გადაგდება, ამიტომ მივედი და თან ვეუბნები ეხა ინგლისურად თან რაღაცნაირად რომ არ დამიდია პირი და აი თუ მიირთმევ თუ იკადრებთ ჩემს საჭმელს რაღაცა და ამომხედა და ესეთი არაფერი მინდა. Merci beaucoup, oh my God! შენახა რო ანგელოზიო ციდან მოვლენილიო ესაო რა გამიკეთეო შენო დაგლოცაო შვილებითო შვილიშვილებით მომაყოლა რაც იყო და ასე გამომართო და ამომხედა. კოკა-კოლა? დააკლდა ხო იქაურობას? აი ძალიან გამეცინა, რა თქმა უნდა ვუყიდე კოკა-კოლა, ისე არ გამიშვია ბატონი. როგორც კი ჩამოვედი პირველივე დღეებში მოგეხსენებათ კომპოზიტორი მყავს ბრიტანეთიდან, ახალ სიმღერაზე ვმუშაობთ, ინგლისურ სიმღერაზე და ჯოში ქვია ამ ბიჭს და რესტორანში წავედით, წავიყვანე, ყოველ საღამო დამყავს ხოლმე ხანსად-ხანსად ქართულ მუსიკას ვასმენინებ, ვაქეიფებთ ჩვენს ენაზე რო ვთქვათ და ერთი საღამო უკვე მეოთხე დღე ამ ქეიფების მიყოლების დღეები და მანქანაში მეკითხება რომ ერთი რაღაც უნდა გკითხო რა, მერიდებოდა ვთქვა, მაგრამ უკვე აღარ შემიძლია უნდა გკითხო. რა არის მეთქი? ალუბალზე რატო მღერი ხართ მუდმივად ქართველებიო? რა არისო? ალუბალზე? ალუბალზეო, რა არისო ესეთი შეყვარება რა? რა ალუბალზე მეთქი? ფიქრობ, რა ალუბალ? აიო, კაცო, სულ ალუბალი, თან ინგლისურად ვსაუბრობთ. ინგლისურად ალუბალი არის cherry. კი ბატონო. აიო, სულ მღერით cherry მე, შენი cherry მე. კარგია. ჭირიმე მოესმა cherry მე. სხვათა შორის მე ძალიან პატარა ასაკიდან 14 წლიდან მაქვს ჩემი შემოსავალი და 17 წლიდან უკვე ვიყავი აბსოლუტურად დამოუკიდებელი, ჩემი შემოსავლით ვცხოვრობდი დღემდე, რა თქმა უნდა. მაგრამ მოგეხსენებათ ახლა ოთხი გოგოს მამას, სულ სხვა არის, როცა გეგულება მამა, რომელსაც შეგიძლია ნებისმიერ მომენტში დაურეკო და ფულის თხოვა. რა თქმა უნდა, ეს რომ სხვა ფენომენია. არ გჭირდებოდეს, სულ სხვა გემო აქვს მერე იმ დახარჯულ თანხას. ხო და მამაჩემი და დედაჩემი, ჩემი ძმაც მოგეხსენებათ არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში, მუშაობენ იქ, მამა არის პროფესორი და ვიყენებ ხოლმე ამ ფაქტს ჩემს სასარგებლოდ. საშოპინგოდ როცა დავდივარ ხოლმე, მენანება ხოლმე ჩემი შრომით ნაშოვნი ფული, ასე რომ ვთქვათ. აგერ არ არის მამა, ხო? აგერ არ არის მამა და ისე მოხდა რომ ოთხი დღე მიყვა ეს შოპინგების დღე და ერთი დღე დავურეკე, მა 100 დოლარი ჩამირიცხე რა. კაი, შვილო, შენთვის სულ მაქვს. ამას მეუბნება ყოველ, შენთვის სულ მაქვს. მეორე დღე მამა 70 დოლარი ჩამირიცხე რა. მამა 250 დოლარი ჩამირიცხე და მეოთხე დღეა. ვრეკავ, ოღონდ მოსაკითხად უკვე დავამთავრე შოპინგი. არ პასუხობს. ცოცხალი თავით არ პასუხობს. ვრეკავ ერთი ოთხი გათიშვა და მივწერე რომ მამა არ მინდა ფული, ისე გირეკავ მოსაკითხად. რას მწერს არ იცით? აბა ფრანკლინი დაიფიცეო. 100 დოლარიანზე ხო ფრანკლინი ახატია და დამაფიცა ფრანკლინი. ახლა მოდი გადავიდეთ დოდონა იმ ნაწილზე, რომელიც სრული სიახლეა არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ მაყურებლისთვისაც. ვგულისხმობ იმ მაყურებელს, რომელსაც ჩვენ ვიწვევთ 23 და 24 მაისს ვახტანგ სალარიძის სახელობის საკონცერტო დარბაზში პრემიერაზე. და პრემიერა მოგეხსენებათ განსაკუთრებული მოვლენა არტისტის ცხოვრებაში და ამასთანაც ისიც ემატება, რომ ეს არის განსხვავებული ტიპის კონცერტი. მე ვიტყოდი, ეს არის წარმოდგენა, სადაც ქართული ხალხური სიმღერით, ცეკვით, პოეზიით და თხრობით გავაცოცხლებთ საქართველოს ისტორიას და კიდევ ერთხელ გავუზიარებთ ჩვენ სულსაყვარლეს მაყურებელს იმ განსაკუთრებულ ნიჭიერებას, რაც ჩვენს წინაპრებს აქვს შექმნილი ჩვენი ტრადიციული ხელოვნებით. და ეს ყველაფერი ვფიქრობ მართლაც საინტერესო უნდა გამოვიდეს თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რა ძალებია თავმოყრილი ამ კონცერტში, იმიტომ რომ მონაწილეობას იღებენ გია ბურჯანაძე, ჯანო იზორია, ნიკო ნანიტაშვილი, ლუკა ჭანიშვილი, შაბან მამედოვი, მაია მამცირაშვილი, ილია გელაშვილი, ნათია ქოროღლიშვილი, გუნდი მძლევარი კახა ონაშვილის ხელმძღვანელობით და შენ, ჩემო ძვირფასო, ასე რომ გელით ყველას 23 და 24 მაისს ვახტანგ სალარიძის სახელობის დარბაზში კონცერტზე, რომელსაც ასე ქვია, არის ასეთი ქვეყანა. ერთი სული მაქვს, ველოდები მაგ დღეებს, ჩემთვის არის სრული სიახლე ამ ამპლუაში ყოფნა და რა თქმა უნდა ასეთი პროფესიონალების გვერდით სიმღერა, ჩემი მეგობრების, კოლეგების გვერდით ძალიან მიხარია და მადლობა თქვენ რომ მაძლევთ ყოველთვის საშუალებას რაღაც ახალი გავაკეთო. მე ვფიქრობ, რომ მართლაც საინტერესო იქნება და განსაკუთრებით ველოდები შენს გამოსვლას. თუმცა აქვე ვეტყვი მაყურებელს, რომ აი ის არტისტები, რომლებიც ჩამოვთვალე და რომელსაც კარგად იცნობს ჩვენი პუბლიკა, სრულიად ახლებურად იქნებიან წარმოჩენილნი და მე ვფიქრობ, სათქმელიც დაგვიგროვდა ძალიან ბევრი და თანაც არაერთი საინტერესო რაკურსია, რომელიც ასევე მომზადებული გვაქვს ჩვენი საყვარელი მაყურებლისთვის. და ძალიან მიხარია, როგორც ჩემთვის არის ეს სიახლე, ასევე რასაც ვაპირებთ, იქნება სრული სიახლე აუდიტორიისთვისაც და ერთი სული მაქვს წარვუდგინოთ ხალხს ეს ამბავი. კი ბატონო, ეს ყველაფერი იქნება სულ მალე 23 და 24 მაისს. ყველა დეტალს კონცერტთან დაკავშირებით შეიტყობთ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდებზე, ანუ გია ბაღაშვილისა და ჩვენი შოუს Facebook გვერდებზე. ახლა მოდი გადავიდეს დღევანდელ სათქმელზე, ვგულისხმობ მუსიკალურ სათქმელს, დღეს რა სიმღერა მოგვიტანე ჩვენ შოუში? დღეს ვიმღერებ სიმღერას ყველაფერი შენით იყო, რომლის კომპოზიტორიც არის ქალბატონი ნანა იამანიძე და ეს სიმღერა შეიყვარა მთელმა საქართველომ ლაშა ღლონტის შესრულებით. ძალიან საინტერესო იქნება დღეს შენეული ვერსიის მოსმენა. აბა გრჩევთ. ჩვენს ხიმის გაზაფხულივით სინაზე დაუბრებია და თვალებს ჩვენი სათქმელი გაუმხელია. მიყვარხარ როგორც სიცოცხლე, აპრილი შენი ფერია, შენია მინდა იცოდე რაც მიმღერია. მზე იყო თუ ტარი იყო, ყველაფერი შენით იყო, შენით იყო. შენი თმების გვირილობა მონატრებამ თან წაიღო, თან წაიღო. ფიქრები შენზე ფიქრები დამდევენ არ მეშვებიან, შენს მოლოდინში რითმები ამღერდებიან. მიყვარხარ მაინც მიყვარხარ, ნახე რა გაზაფხულია, ორივეს რომ არ გვასმენებს სიყვარულია. მზე იყო თუ ტარი იყო, ყველაფერი შენით იყო, შენით იყო. შენი თმების გვირილობა მონატრებამ თან წაიღო, თან წაიღო. თან წაიღო. უღრმესი მადლობა ჩვენს უნიჭიერეს სტუმარს დოდონა ნამორაძეს. ჩვენი შემდეგი სტუმარია პროექტ ცეკვავენ ვარსკვლავების ერთ-ერთი. გამორჩეული მონაწილე, ანსამბლ რუსთავის სოლისტი, მოცეკვავე ნიკოლოზ ჩუბინიძე. მოგესალმებით. მობზანდი შეგემაცვალე. მობზანდი. ნიკოლოზ, მადლობა მობრძანებისთვის, შენ გენაცვალე. გამორჩეულად წარმატებული გამოსვლა ქონდა შენ, იმიტომ რომ ნებისმიერი კონკურსიდან მთავარი რამ რჩება მაყურებელს, მსმენელს, ეს არის შთაბეჭდილება, ეს არის შეხედულება და პრინციპში ალბათ არსი ნებისმიერი კონკურსის თუ სატელევიზიო პროექტისა სწორედ ეს არის და მართლაც ბრწყინვალე შთაბეჭდილება დატოვე შენს ულამაზეს და უნიჭიერეს მეწყვილესთან ერთად და სულით და გულით მოგილოცავ ამ გამორჩეულად წარმატებულ გამოსვლას. გაიხარე. უღრმესი მადლობა ესეთი წარდგენისთვის, მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, როცა ვხედავ ადამიანების ასეთ დიდ სიყვარულს, ვფიქრდები, რომ ამდენ შრომას ფუჭად არ ჩაუვლია ნამდვილად. ჩემი პროექტში შესვლის დღიდან მიზანი იყო ის, რომ, რა თქმა უნდა, ყოველთვის მქონდა გონებაში დაშვებული ის, რომ მოხდებოდა ის დრო, ის ეტაპი, რომ მე დავტოვებდი პროექტს, მაგრამ მინდოდა რომ ისე დამეტოვებინა პროექტი, რომ აი ადამიანს ჩემზე ეთქვა, რომ კარგად ცეკვავდა, კარგად წარმოაჩინა თავისი მაქსიმუმი და ალბათ თუ მაყურებლების ოვაციებისგან ვიმსჯელებთ, ალბათ ეს გამოვიდა და უთუოდ, ცალსახა ყველანაირი მადლობა ჩემს პარტნიორს, რა თქმა უნდა, ნიცა ციბაძეს, რომელიც საქართველოში არ იმყოფება და მოვიკითხავ აქედან. მეც მოვიკითხავ, ძალიან მინდოდა ყოფილიყო სტუმრად, მაგრამ სამომავლოდ, იმიტომ რომ ობიექტური მადლობა ისევ და ისევ თქვენ მოწვევისთვის. სანამ უშუალოდ გადავალთ საუბარზე, მე თქვენს მიმართ ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოვხატო და ერთ პატარა ისტორიას უკვე გავკადნიერდები და დავიწყებ. სიამოვნებით, სიამოვნებით. მოკლედ მე სოფელში დავიბადე, გავიზარდე, ჩემი ლამაზი საზანო, ჩემი სოფელი. თერჯოლის რაიონის ულამაზესი სოფელი. კი, ულამაზესი სოფელია. გეპატიჟებით სხვათა შორის. მადლობა, მადლობა, არ არის პრობლემა. მოკლედ მამა მუშაობდა თბილისში, მე იქ ვიზრდებოდი და ეტაპობრივად სამუშაოს როცა მორჩებოდა, ჩამოდიოდა, შემდეგ ბრუნდებოდა, ჩამოდიოდა და ყოველთვის, ნუ ეხა როგორც პატარა ბავშვი რა, როცა მოდიოდა სახლში, სულ ეგრევე ჩანთაში ჩახვტებოდი ხოლმე, აბა რა იქნებოდა იქ ტკბილეული და რაღაც მანებივრებდა ხოლმე ამ ყველაფრით. ერთი დღეც იყო, ჩამოვიდა თბილისიდან მამა და მეუბნება, რომ ნიკალას მეძახის. ნიკოლოზი კი მქვია, მაგრამ ნიკალას მეძახის ესე შინაურად, რომ მე შენთვის საჩუქარი მაქვს და გავგიზდი სიხარულისგან ეხა რა თქმა უნდა, კანფეტები და შოკოლადები სულ იყო, მაგრამ საჩუქარი ეხა უკვე ისე წარმოვიდგინე და სახლში მქონდა ესეთი პატარა ვიდეომაგნიტოფონი და როდესაც გავხსენი ჩანთა, მამამ ამოიღო კასეტა და ამ კასეტას ზემოდან ეწერა იუმორინა. ნუ ეხა მაშინ არ ვიცოდი ეს რა იყო იუმორინა, მაგრამ გამეხარდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სოფელში იქ უშუქობაც იყო რაღაც, მაგრამ როცა მოვიდოდა შუქი, რო კასეტას ჩავრთავდი და ვუყურებდი და აი მაქედან გავხდი თქვენი დიდი გულშემატკივარი. გენაცვალე. ძალიან მომწონს ეს პროექტი და ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა თქვენ. უღრმესი მადლობა. გაიხარე. ნიკა, შენ აი მართლა უნივერსალიზმი გამოავლინე, იმიტომ რომ იყო იქ ქართულის ტურები, ანუ ქართული ცეკვები, სადაც მართლაც ბრწყინვალედ გამოხვედით შენ და შენი მეწყვილე და გარდა ამისა, რაც მთავარია, კაცო, ლათინოამერიკული ცეკვები ნამდვილი პროფესიონალებით გამოდიოდი და რა ვიფიქრე, იცი, ეხა შენ ანსამბლ რუსთავის სოლისტი ხარ. ხშირად გიწევთ გასტროლებზე ყოფნა. შესაბამისად, შენ რომ მოხვდები მაგალითად ბრაზილიაში არა მარტო ჩვენი ცეკვებით, ხო? მათივე ცეკვებითაც შეძლებ რომ გააკვირვო. კი, რა თქმა უნდა. უკან არ დავიხევ. ხო და მითხარი, ესე იგი, რამდენად გაგამდიდრა ამ ყველაფერმა შენ როგორც შემსრულებელი და როგორც მოცეკვავე? ძალიან, ძალიან რა თქმა უნდა. ამ პროექტს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ შემოქმედებითი თვალსაზრისით ძალიან გავიზარდე. ეს იყო ჩემთვის სრულიად სხვა რაღაც და რა თქმა უნდა სურვილი იყო ჩემი, რომ მაინტერესებდა ყოველთვის ჩემ თავთან ჭიდილში ვარ. მაინტერესებს იმ სირთულეს როგორ გადავლახავ და რა თქმა უნდა დამეთანხმებით, რომ ყველა სირთულეს გადავლახავ თუ არ გადავლახავთ, უკვე შეჭიდება ნიშნავს იმას, რომ შენ კარიერული თვალსაზრისით რაღაც დონეზე ნელ-ნელა იზრდები და მეც ვთვლი, რომ ამ პროექტმა ეს მომცა და ძალიან დიდი მადლობა ნოე სულაბერიძეს ვიტყვი, იმიტომ რომ მომცა შანსი რა, რომ ამ პროექტში ვყოფილიყავი. აი ეს პროექტი ჩემ ცხოვრებაში ტრამპლინად იქცა რა, ჩემ ცხოვრებაში ეს პროექტი და მადლობა ყველას ამ ყველაფრისთვის. მოდი, რადგან რამდენჯერმე ვახსენეთ უკვე ცეკვავენ ვარსკვლავები, ვაჩვენოთ ჩვენი შოუს მაყურებელს ერთი ფრაგმენტი, სადაც შენ მეწყვილესთან ნიცა ციბაძესთან ერთად რაჭულ ცეკვას ასრულებ. ბოლოს, მე როგორც ვიცი, შენ 4 წლის ასაკიდან ცეკვავ, ხო? დიახ, ნამდვილად 4. ესე იგი, შენ ფაქტობრივად ის ასაკი არ ქონია, როდესაც უფროსები ტაძარს დაუკრავენ და ბავშვები ხელს რო გაშლიან, ხო იცი? ესე იგი, ტაძარს რო დაუკრავდნენ, შენ პირდაპირ პროფესიულად იწყებდი ცეკვას, ხო? კი ბატონო, კი. ეს კი ეს ეტაპი გავლილი გაქვს და ძალიან სასიხარულოა, რომ შენ არა მხოლოდ ცეკვავ და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ, იმიტომ რომ მართლაც აი სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის სოლისტი ბრძანდები. პარალელურად შენ ასწრებ იმას, რომ პედაგოგიური საქმიანობა ქონდეს ისე აქტიურად გაშლილი ქალაქ გორში. კი, ნამდვილად. მოდი ეს ამბავი მოუყევი ჩვენი შოუს მაყურებელს, მით უმეტეს ბევრი სახალისო თემა გაქვს ვიცი ამასთან დაკავშირებით. კი, პარალელურად, როგორც აღნიშნეთ, ბავშვებს ვაზიარებ ამ დიდ ხელოვნებას, ქართულ ცეკვას. ქალაქ გორში მოვიკითხავ ჩემს ანსამბლ იმედს. სანამ ქალაქ გორში პირველად მოხვდებოდი, მარტო აი ესე მაგისტრალიდან რო ვხედავდი გორის ციხეს და ეგ იყო ჩემთვის გორი. ანუ შეხება არც მქონია ხალხთან არანაირად. და პირველად როდესაც მოხვდი ქალაქში, მე იმერელი ვარ, ყველა კუთხეს თავის კილოკავი აქვს და დამახასიათებელი საუბარი, მაგრამ ის იყო რაღაც სიტყვები, რაც გორში ცოტა ისე მომხდარა, უცხო იყო ჩემთვის. გავიხსენებ რამდენიმე ისტორიას, ნუ სანამ ვიტყვი, მე მინდა აღვნიშნო, რომ პროექტის მანძილზე, ისევე როგორც ჩემი მშობლიური საზანო თერჯოლაზე ზესტაფონი მიჭერდა მხარს, ზუსტად იგივენაირად იყო ქალაქი გორი ჩართული და აქედან მოვეფერები ყველა გორელს და გორში მაცხოვრებელ ყველა ადამიანს უღრმესი მადლობა. პირველი რეპეტიციაა ჩემი ქალაქ გორში. მე ცოტა რეპეტიციის მკაცრად წაყვანა მიყვარს რა. და ეს 20 ბიჭი დგას, 20 პატარა გორელი, 5-6 წლისები, პირველი კურსი. და პირველივე ჯერზე არ ვიცი რატომ, მაგრამ ცოტა რთული ილეთი ავუხსენი რა, საბოლოოდ ეგრე დავასკვენ, რომ მათთვის რთული გამოვიდა. და მიდის სამუშაო პროცესი, მოკლედ ესენი წვალობენ, რასაც ქვია, აი ფეხის ფჩხილიდან თმის ღელამდე ოფლში არიან, აი რო იტყვიან. აი წვალობენ და თან გასაკვირი ის იყო, რომ წრეზე დადიან, მაგრამ აი ეს ხაზი, ეს 20 ბიჭს ხაზი ისე უჭირავს, რომ აი საერთოდ ერთი არ არის გამოწეული რა აქედან, მაგან ცალკე გამაკვირვა კიდე. და აი ესე გამცდნენ, ნუ წრეზე დადიან მე შუაში, რა თქმა უნდა, აქედან მოტივაცია, აბა ბიჭებო, ბოლომდე იბრძოლეთ რაღაც და ვატყობ, რომ უკვე ნელ-ნელა მოთმინების ფიალა ამ გორელებს ევსებათ რა. რაღაცას ველოდები ეხა, ველოდები, მაგრამ მაინც წვალობენ. და გამცდნენ ხაზია გაჭიმული ესე, აი უკნიდან რო შეხედავ ერთი კაცი ჩანს და ერთ-ერთი გორელი ვაჟკაცი, 5-6 წლის ბიჭი, აი ესე გადმოიწია და ზუსტად ამ სახით, ამ ჟესტიკულაციით და ინტონაციით მეუბნება. ებე. და მოკლედ მაშინ ეს ებე ჩემთვის რა იყო? არ ვიცოდი, მაგრამ უკვე რო გავშინაურდი, მივხვდი, ანუ ყველაფერი მითხრა მაგ ებეში, რა გინდა შეოჯახაშენებულო თავი დაგვანებე, რას ვტანჯავ. წადი შეგვეშვი, ამი მოკლედ. ჩაგიტია ერთ სიტყვაში. ერთ სიტყვაში, ერთ ებეში ჩაატია ყველაფერი. ერთი კიდე შემიძლია გავიხსენო, აი როცა ჩემი მშობელი დედა მივიდოდა სკოლის მასწავლებელთან თუ ცეკვის მასწავლებელთან, ეუბნებოდა რომ რა შვება ჩემი შვილი მოგყვებათ, ნუ ეს ყველამ ვიცით ხო მოგყვებათ, ანუ ზარმაცობს თუ არა. ხო არ ჩამორჩება. ხო არ ჩამორჩება და მე მქონია ესეთი შემთხვევა, რომ მშობელი მოსულა და მეუბნება, ნიკა მასწავლებელო რა შვება ჩემი შვილი, მოგდევთ. მეთქი საგები კეცი რო გამომეკიდებ შეოჯახაშენებ. დიდი სიყვარული გორელი. მოდი ჩემს იმერეთსაც გადავწვდები. კი ბატონო, კი ბატონო. მარჯანიშვილის თეატრში ბავშვების კონცერტი გვქონდა. -1 სართულზე ვიყავით დაბლა. და პატარა ადგილი გამოგვიყვეს, რომ აქ თქვენ დაბინავდით ანსამბლი იმედი, ნუ ჩვენც რა თქმა უნდა იქ დავბინავდით, ბავშვებს ჩავაცვი ყველაფერი და ველოდებით ჩვენს რიგს, ჩვენს დროს, როდის გავალთ კონცერტზე. ბავშვები თავისუფლად არიან, მე აქეთ გამოვედი გვერდზე, მობილურში რაღაცებს ვნახულობდი და ამ დროს ზემოდან კიბეზე ჩამოდის ხუთი მანდილოსანი. და იგრევე მიიქცია ამ მანდილოსნების საუბარმა ჩემი ყურადღება და რატომ ეხა? ეს საუბრობენ ესე, რომ დედა გოგო სად არის ეს? აი ეს დედა გოგო სად არის? ეს მივხვდი რომ ეს იმერლები არიან სისხლისკენი. აბა რა, ეგრე. მეორე ეუბნება გოგო ხო გითხარი აქ ტყუილად ჩამომიყვანე, არ უნდა ჩამოსულიყავით. მოკლედ ასეთი საუბარია და მივხვდი რომ რაღაცას ეძებენ რა. მივედი დახმარება მინდოდა რა თქმა უნდა გამეწია და ქალბატონო მეთქი ვატყობ რომ რაღაცას ეძებთ და ხომ არ შემიძლია დაგეხმაროთ. და ერთმა დამორცხვებით მითხრა რომ ბოდიში მაგრამ საპირფარეშოს ვეძებთ. მეთქი აქ არა ტყუილად ეძებ საპირფარეშო ზემოთ არის მეთქი და ესე მიყურებს და მეუბნება. მეიცა კაცო სუზევიით. დღემდე ვერ მივხვდი სუზევით სად ეძებდა ის სახურავზე ხო არ იქნებოდა. სუზევი. მოკლედ. ესეთი ესე იგი, ჩემო ნიკოლოზ, ის ქალბატონი რაც გულისხმობდა არ ვიცი, მაგრამ აი სულ ზევით, ზევით და მაღლა და მაღლა კი მინდა რომ გისურვო შენი პროფესიით, შენი აი მოწოდებით რომ მიარო, იმიტომ რომ მართლა ისეთი გულწრფელი და ნაღდი ვაჟკაცი ქართველი კაცი ხარ. შენ სიტყვა პასუხში ურთიერთობაში და ხო იცი, საზოგადოებას, პუბლიკას, ხალხს არასოდეს ეშლება, რომ ზუსტად ამოიცნობს ხოლმე და აი ეს თითმო და სიყვარული მინდა რომ სულით და გულით გისურვო, რომ გათმაგებულიყოს და გაცმაგებულიყოს მთელი შენი შემოქმედებითი ცხოვრების მანძილზე. და ახლა რადგან აქ მყავხარ, ვიდეო ფრაგმენტი კი შევთავაზეთ მაყურებელს, მაგრამ საკმაო სივრცე კი არის ახლა კაცმა რო თქვას და რამე თუნდაც პატარა რო წავიცეკვოთ ისე რომ ცეცხლი რო აქაც დავანთოთ. ა? შევეცდები რომ დავანთოთ. აბა გთხოვ შენ გემოცვალე. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს ნიკოლოზ ჩუბინიძეს, წარმატებები მინდა ვუსურვო მას. ვაგრძელებთ ანსამბლ რუსთავის თემას და ნება მიბოძეთ სტუდიაში მოვიწვიო ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი მიშო ჯავახიშვილი და სოლისტები დავით გველესიანი და გიორგი ქარცივაძე. გაუმარჯოს. მოგზავნი. როგორ ხართ ჩემო მეგობრებო? დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ახლა როგორც საკუთარ სახლში ისე ხართ ჩვენ შოუში. შენთან დავდივარ. ჩემო მიშო, შენგან დავიწყებ. ესე იგი, ვინც ვართ აქ ყველანი, რაღაცნაირად მასშტაბი ანსამბლ რუსთავისა ისეთია, რომ ყველანი პირდაპირ თუ ირიბად გაზრდილი ვართ მის შემოქმედებაზე. და მითხარი, აი უკვე დღეს ანსამბლის ხელმძღვანელი ხარ. როგორია განცდა გარედან, როდესაც უცქერდი და უსმენდი რუსთავს და როცა უკვე თავად ხარ ამ შემთხვევაში ხელმძღვანელის პოზიციაზე? სწორად აღნიშნე მართლა გია, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ბავშვობიდან მოყოლებული ჩემი თაობა განსაკუთრებით გაიზარდა ანსამბლ რუსთავზე. სულ ჩართული იყო ანსამბლი რუსთავი, ჰამლეტ გონაშვილი, რამინ მიქაბერიძე, ბადრი თოიძე, ამირან გოლიაძე, მთელი ეს თაობა, რომელმაც ქართული ხალხური სიმღერა მწვერვალზე აიყვანა და როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოს შეაყვარა. როცა დგება ასეთი მომენტი, როცა შენ აი ასე გიწევს ამ შემთხვევაში გადაიბარო შენი პედაგოგის საქმიანობა, რა თქმა უნდა, რომ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ აქ უნდა განაგრძო ეს ყველაფერი ისე, როგორც ანსამბლ რუსთავს შეეფერება და კიდე პასუხისმგებლობა არის ასეთი. ნახეთ, როცა მიდიხარ ანსამბლში და შენს გვერდით დათო გველესიანია, რომელიც 40 წელია ანსამბლ რუსთავში მღერის. ცოცხალი მაგალითი, რომელიც ანსამბლის წევრია, მის მიმართაც რამხელა პასუხისმგებლობაა, როცა მე, როგორც ანსამბლის ხელმძღვანელი და ასევე ბიჭები, რომლებიც არიან წევრები, ერთად უნდა ვაკეთოთ ეს საქმე. ეს არის დიდი სიხარული და დიდი სიყვარული იმ საქმის მიმართ, რომელიც ჩვენმა პედაგოგმა, ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა მოგვცა, გვასწავლა და მე დარწმუნებული ვარ და ესეც ეს ასეა, როცა ანსამბლის წევრები ყველანი ერთი მეორეზე ძლიერად ითავისებენ ამ ყველაფერს. ამიტომ ჩვენ ახლა ბატონი ანზორის გარეშე, მაგრამ ერთად მისი დიდი სიყვარულით ვაგრძელებთ ამ დიდ საქმეს. გაიხარეთ. ჩემო დავით, მართლა 40 წელი გავიდა, კაცო, ასე მგონია გუშინ იყო ეს შენი ამბავი და სულ მთლად ახალგაზრდა, მთლად ჯეელი ბიჭი მიხვედი. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე ვარ უსაზღროდ ბედნიერი ადამიანი. უკვე 40 წელი გახდა და უკან რომ მოვიხედავ, იმხელა ისტორია მახსენდება, რომ აი რომელი ერთი ამოვარჩიო და მოვყვე აღარ ვიცი და ბედნიერი ვარ, რომ აი მიშო არის ხელმძღვანელი, რომელსაც მე ვხედავ ანზორ ერქომაიშვილის ხაზის გამგრძელებლად. ხვალ ზეგ შეიძლება ანსამბლიდან წავიდე მე ხო ყველაფერს თავისი ადგილი აქვს, მაგრამ ასეთ ნიჭიერ ახალგაზრდებს ვტოვებ ანსამბლში, რომლებიც არასდროს არ დაუშვებენ თამასას დაბლად და რუსთავი იქნება ყოველთვის რუსთავი. გაიხარე ჩემო დავით. მადლობა. თუმცა შენი წასვლა ჯერ ადრეა, კაცო. ჯერ შენ საყრდენი ხარ ერთ-ერთი გუნდში ასამბლეზე. აი, ახალი მოსული ვარ, 20-21 წლის ბიჭი ვარ რა, მოკლედ და პირველად წავედით გასტროლზე გერმანიაში, მაშინ გაყოფილი იყო გერმანია, ბონში იყო საბჭოთა კავშირის საელჩო. 87 წელია, გია. და დილას ავდექი ეხლა და სამღერი გვაქვს მოკლედ იქ მოკლედ მთელი პროგრამა და ასევე ქალბატონი ნანია წამოსული და თბილისოს მღერი ვარ და მეორე ხმაში მე ვემღერები იქ. დილას ავდექი ყელი მტკივა. ეხლა ვფიქრობ, უკვე დავაწყვე გეგმები რომ შევალ ეხლა საელჩოში, მოვძებნი საელჩოში ექიმი ხო ეყოლებათ კაცო ეხლა და მოვძებნი ექიმს და რაღაცა ან სტრეპტოციდს ან რაღაცას მომცემს ჩავღეჭო ცოტა დამიამოს ყელი რაღაც. შევედი თუ არა და მოდის ექიმი. თეთრი ხალათით და ვეუბნები ექიმო, აი რა კარგია რომ გნახეთ ეხლა და აი ესეთი მდგომარეობა მაქვს და იქნება რაღაცა საშუალება მომცეთ წამალი რომ ეს რა. წამოდით ჩემთანო ესე მენტორული ტონი რო უყვარდათ ხოლმე ეს რუსებს და წამიყვანა და გადმოიღო წითელი ეს აფთიაქები რო არის ისე წამლების ჩასადები. და ორი დიდი გია აი ამ ხელა რაღაცა დიდი წამლები, ამ ხელა წამლები არ ვიცი ეხლა რა იყო და რა არის მეთქი ესო და ეს და მიიღეო, მე გეუნებიო ზუსტადო გიშველისო. მივიღე ეს ორივე წამალი და 15 წუთში დაიწყო კონცერტი. დაიწყო კონცერტი, მაგრამ მე ეგეთი ძილქუში ცხოვრებაში არ განმიცდია, თუ რამე შეიძლება, აი თვალებზე ჩამოგეკიდოს აი ესე და რაღაცა და თვალებს უახელ ძლივს და მამთქნარებს, მაგრამ კიდე კაი სიმღერაში არ მეტყობა ეს მტქნარება მისტერ პიტკინივითაა, ხო? ხო და ვიწვალე რასაც ქვია და აი ჩარლი ჩაპლინს რო ელანდება ფილმში ის რა ქვია ინდაურად ის რა ქვია თავისი მეგობარი, აი ესე მელანდებოდა ნუგზარ გელაშვილი ბალიშად რა. ხო მეთქი თავი დავადო როგორმე იქნება, მართლა გეუნები სერიოზულად როიალის ქვეშ მინდოდა შეძრომა და მეთქი იქნება იქ რაღაცა დავიძინო თქვი. სანაცვლო უკვე გონზე აღარა ვარ და გავუძელი ბოლომდე, ვიმღერე ყველაფერი და ექიმ დავიჭირო მეთქი ერთი რა მომცადო რა. დავიჭირე ეს ექიმი და მე ვთქვა რა მომეცი მეთქი ეს, ვთქვა ესე დამიმართა, კინაღამ ჩამეძინა სცენა. რა მაგეცი დიმედროლიო. მე ჩვენო ესე მკურნალობთო მთელი საელჩოო. ხო და მე ეს ერთიო და მეორე ესეთი მე ექიმი არა ვარ, მე პოვარი ვარო. აი ეს კინაღამ დამღუპა ამ პოვარმა რა. აი ეგეთი. კაი ისტორიაა. მოდი ახლა გადმოვინაცვლოთ იმ ძველი გასტროლებიდან თანამედროვე რეალობაში, იმიტომ რომ თქვენ აქტიურად გასტროლირებთ ახლა, რაც ძალიან მოსაწონი და მისასალმებელი ამბავია. ინგლისის შემდგომ თქვენ გქონდათ შანხაიში, ჩინეთში გამოსვლა და ჯერ ერთი მინდა მოგილოცოთ, რომ ინგლისის მსგავსად ჩინეთში გამოსვლამ ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა და მართლა მოსალოცი ამბავია და სასიხარულო, სულით და გულით გისურვებთ კიდევ მრავალ ასეთ გამოსვლას. დიდი მადლობა, სხვათა შორის ჩვენ მოგეხსენებათ, ახლა როგორც ვახსენეთ, ბევრი სამოგზაურო ნაწილი გვაქვს და მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, სადაც ჩავდივართ, ადამიანებს, რომელსაც ხვდებით ჩვენ უცხოეთში. ეს იქნება ჩინეთი, ინგლისი თუ სხვა ქვეყანა, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ იმედის ტელევიზიაში არსებობს YouTube-ის გადაცემა, რომელსაც შენ უძღვები და ძალიან მნიშვნელოვან და ფასეულ ინფორმაციას იღებენ ჩვენი უცხოელი მსმენელები. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო ადამიანები, რომლებიც მღერიან ქართულ ხალხურ სიმღერას, ესეთი ჩვენ ვიცით მთელ მსოფლიოში და ამ საშუალებით, YouTube-ის გადაცემის საშუალებით ძალიან საჭირო ინფორმაციას იღებს მთელ მსოფლიოში ყველა, ვინც დაკავშირებულია მუსიკასთან და ბევრი მინახავს მე ისეთი და ბევრს უთქვავს, რომ ჩვენ ვნახეთ გია ბაღაშვილის გადაცემა და ჩვენ მალე ჩამოვალთ საქართველოში, უნდა ვესულოთ სვანეთს, კახეთს, მოვიდეს და ასე შემდეგ. ამიტომ მადლობას გიხდით, ეს მნიშვნელოვანია და ეროვნული საქმეა. ძალიან სასიხარულოა ჩემთვის ამის მოსმენა და გარდა ამისა, ასევე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩვენი საერთო საქმიანობა და საერთო შემოქმედება და ერთ-ერთი წამყვანი ძალა ამ შემთხვევაში და ანსამბლი, რომელიც ასრულებს აი ამ სიმღერებს, არის სწორედ ანსამბლი რუსთავი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება დღევანდელ სიმღერას, მითხარი ჩემო მიშო, რომლით დავაგვირგვინებთ დღევანდელ გადაცემას. მოგეხსენებათ, რომ ანსამბლ რუსთავს 1000-ზე მეტი სიმღერა აქვს ჩაწერილი. აქედან ნაწილი გამოცემულია და ჩვენი და პირადად ჩემი ინტერესი და ჩემი დიდი ასე ვთქვათ სურვილი არის ის, რომ სხვადასხვა თაობის დროს შესრულებული სიმღერები აღდგეს ისევ ანსამბლში და ამ თაობამ შეასრულოს. ძალიან სწორი მიზღმაა, გეთანხმებით. ერთ-ერთი სიმღერა არის სვანური, დიდაბი, რომელიც არის ერთი გამორჩეული. ამ სიმღერას ასრულებდა სწორედ ის დიდი თაობა და ჩვენ დღეს რუსთავის ახლანდელი თაობა შემოგთავაზებთ სვანურ სიმღერას დიდაბ. დაიხარეთ. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ანსამბლ რუსთავს. დღესამი ჩვენ მშვიდობებით ძვირფასო მეგობრებო და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.